Emigrantები გაყალბებული არჩევნების წინააღმდეგ ევროპის რამდენიმე ქალაქში საპროტესტო აქციები გაიმართა. უცხოეთში მყოფი ქართველები ამბობენ, რომ ხალხს ხმის უფლება წაართვეს და ახლა მნიშვნელოვანია, თავად ხალხმა დაიბრუნოს მიტაცებული არჩევნები. მათივე თქმით, პარლამენტი ლეგიტიმური არაა და ქართული ოცნება ქვეყნის ევროპული მომავლის მიტაცებას ცდილობს. ისინი საქართველოში მცხოვრებ მოქალაქეებს სხვა ქუჩაში გასვლისკენ მოუწოდებენ, რათა ცივილიზებულმა სამყარომ კიდევ ერთხელ დაინახოს, რომ საზოგადოება არ შეეგუება იმ შედეგებს, რომელიც ოლიგარქმა დაიწერა. ეს პატარა დემონსტრაცია არის იმისათვის, რომ გამოხატოთ სოლიდარობა ჩვენი ქართველი დედისა და ძმების მიმართ, რომლებიც იცავენ დემოკრატიას საქართველოში და ასევე აპროტესტებენ ხმების მოპარვას, იმ ქურდობას, რაც მართლმა პარტიამ იკადრა. ასევე დარღვეული იყო ხმების ფარულობა და ეს შავი წერტილი, რომელიც აქ არის წარმოდგენილი, არის სიმბოლო, რომელიც ყვება იმაზე, რომ როდესაც ხალხს ეუბნებოდნენ ხმები დაცულია, ვერანაირად გაიგებს მისაძლოთ მას, აღმოჩნდა, რომ კონვერტს მიღმა ჩანდა ის შავი წერტილი, ფერადი წერტილი, რომელიც დასმული ჰქონდა გამფერადებელს, ანუ ხმის მიმცემს. მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში ცხოვრები საქართველოს მოქალაქეების კოორდინირებული აქციები საერთო ბანერებითა და მოთხოვნებით გრძელდება. რა თქმა უნდა, ამ აქციებს კვლავ შეუერთდება ქალაქი პრაღაც. ჩვენ უერთდებით საქართველოში მიმდინარე პროტესტს, რათა დავიცვათ საქართველოს დემოკრატიული და ევროპული მომავალი. ახლა აღარაა სახლში ძომის დრო, ვინაიდან ჩვენი ქვეყანა გადის დემოკრატიის ბეწვის ხიდზე და მისი ბედი სასწორზე კიდია. თემა საპროტესტო მოძრაობამ ევროპის მრავალი ქალაქი მოიცვა. ასევე ამერიკასა და ავსტრალიის ქალაქებში იმართება თანადროულად საპროტესტო აქციები. მიმართავ საქართველოს ხელისუფლებას, აღმასრულებელ ორგანოებს, მოსამართლეებს, დიპლომატიურ კორპუსს. იცოდეთ, თქვენ ხართ იმ ჯაჭვის რგოლი, რომელიც საქართველოს უფსკრულში მიექანება.